Telekompania Maestro თავისუფალ საქართველოს ეთერს ისე უთმობს არხის პროტესტი იმ აქციას მოყვა, რომლის ორგანიზატორიც სწორედ ეს პოლიტიკური ძალა იყო. აქციაზე ფოტოგრაფი ირაკლი გედენიძე დაშავდა მაესტრომ ორგანიზატორთა აქტივობების გაშუქებაზე. უარი რამდენიმე პირობის შესრულებამდე თქვა პასუხისმგებლობის საჯაროდ აღებისა და საჯარო ბოდიშის შემდეგ. კახაკუკავა დღეს ჩვენი სტუმარია, ის თავად აღმოჩნდა გუშინ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ინციდენტის მონაწილე. გავრცელდა ცნობა თავისუფალი საქართველოს ლიდერის დაკავების შესახებაც. კუკავა არა საპარლამენტო ოპოზიციამ დღეს სოლიდარობა გამოუცხადა. ბატონ კახა, საღამშვიდობის, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ფიქრობ, ინციდენტი ამოწურულია, გაირკვა თუ არა დაზარალებულ ფოტოგრაფთან თქვენი პარტიის ურთიერთობა? საღამშვიდობა, დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. ურთიერთობა დაზარალებულ ფოტოგრაფთან გაირკვა იმავე საღამოს გაკეთდა პარტიის მიერ ყველა აუცილებელი განცხადებები და პოლიციასთან თანამშრომლობაშიც მე ფიქრობ, რომ არავინ არ ყოფილა ისე სწრაფი და ოპერატიული, როგორც იყო თავისუფალი საქართველო. მსგავსი ინციდენტები ჩვენ და პირდაპირ შეჯიბრება კრივში გვინახავს პარლამენტის ხდომაზეც და მე არავისგან არ გამიგი არც ბოდიში, არც ზარალი სანაზღაურება. მე პირადად შევხვდი ირაკლი გედენიძესაც, ჟურნალისტიც ადამიანი არის, შევხვდი პირადად ირაკლი გედენიძესაც მეორე თუ მესამე დღეს. პირადადაც ბუნებრივია ჩვენი პოზიცია მას გავაცანე, იქ ვისაუბრეთ ზარალი სანაზღაურებაზეც. ბუნებრივია, რომ ეს პრობლემა მოგვარდა, თუმცა რა თქმა უნდა მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს თავიდანვე იყო ასე ვთქვათ საკმაოდ პროვოკაციული იმ ფონის შემადგენელი ნაწილი, რომელსაც ადგილი აქვს თავისუფალი საქართველოს და ზოგადად რეალური ოპოზიციის წინააღმდეგ. ჩვენ ამ პროვოკაციებს ვაწყდებით ყველა ფეხის ნაბიჯზე. რა თქმა უნდა, ჩვენი წევრები უნდა იყვნენ ბევრად უფრო ყურადღებით, რომ მსგავსი ინციდენტი არ განმეორდეს. დღესაც შემიძლია გავიმეორო, რომ ადამიანზე და კი ბატონო, თუ გნებავთ განსაკუთრებით ჟურნალისტზე, ხელი საღმართვა და ძალადობა არის ჩვენთვის ყოვლად მიუღებელი, იმიტომ რომ 10 წელია, 11 წელია მე პოლიტიკაში ვარ და ჩვენი საქმიანობის ერთ-ერთი ფუნდამენტი არის ის, რომ უკვე მესამე მთავრობაა ჩვენთან უპირისპირდებით ძალადობას და მით უფრო ჩვენი მხრიდან ძალადობას მე ვერასდროს ვერ გავამართლებ. კარგი, და ამომწურო თემა იმით, რომ დავაზუსტოთ ზარალი სანაზღაურებასთან დაკავშირებით, როგორც ვიცი პირობა მიცემულია გედენიძისთვის ამ კონტექსტში. ზარალი რამდენადაც მე ვესაუბრე გედენიძეს, მან მითხრა, რომ რასაც დაადგენს ექსპერტიზა, ის ზარალი უნდა ანაზღაურდეს. მე ვესაუბრე ექსპერტიზას და აღმოჩნდა ასე, რომ ფოტოაპარატი არ აღმოჩნდა დამსხვრეული. ყოველ შემთხვევაში პოლიციის მიერ ჩატარებული ექსპერტი ამბობს, რომ ფოტოაპარატი დაზიანებული არ არის. გასაგებია, ამოვწუროთ ეს თემა ამით მაშინ. და საინტერესოა, რა მოხდა გუშინ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან? ცოტა ბუნდოვანი იყო ის ინფორმაცია, რაც გავრცელდა და ეგებ განგვიმარტოთ, რა ინციდენტი მოხდა და რატომ შეესწარეთ თქვენ ამ ინციდენტს. მე ვიყავი იქ კონკრეტულად ჩემს შინაგან საქმეთა სამინისტროში, ჩემს პირად პრობლემაზე მართვის მოწმობასთან დაკავშირებით. რა შეიძლება, რატომ მოხდა ეს ინციდენტი, ესეც არის იმ ფონის ნაწილი, რომელიც იქნება ქვეყანაში. ხატია, შენ ძალიან კარგად გახსოვს გასული ხელისუფლების პირობებში, როგორც კი ჩვენ ვიწყებდით საპროტესტო აქციებს სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ, მაშინათვე იწყებოდა ჩვენს წინააღმდეგ და თქვენს წინააღმდეგაც ხვათაშორის გინება, შეურაცხყოფა, მუქარა პროვოკაციები ქუჩაში. მას შემდეგ, რაც ჩვენ დავაანონსეთ და მერე გავმართეთ აქცია ბიძინა ივანიშვილის რეზიდენციასთან, ზუსტად ასეთი ფონი არის ჩვენს ირგვლივ შექმნილი. შეგიძლიათ გადახედოთ სოციალურ ქსელებსაც, ალიას, სხვა გაზეთებს, რომლებიც პროსამთავრობო პოზიციით გამოირჩევიან და ნახავთ აღვირახსნილ, ნუ ამას კრიტიკა არ ქვია, ლანძღვა გინებას და მუქარას თავისუფალი საქართველოს და ჩვენი პარტნიორი პარტიების მისამართით. გუშინდელი ამბავიც იყო ამისი შემადგენელი ნაწილი. მე როცა შევდიოდი სამინისტროს შენობაში, იქ იმყოფებოდა ეს სუსის მიერ შექმნილი ერთ-ერთი ორგანიზაციის ხელმძღვანელი, ვინმე სადღობელაშვილი, რომელიც ბოლო ერთი თვის მანძილზე შეგიძლიათ ესეც გადაამოწმოთ ადვილად სოციალურ ქსელში და ნუ რასაც ქვია გინება, შეურაცხყოფა, რომელიც არც ტრადიციაში, არც კანონის ნორმებში არ ჯდება, აი ამითი არის დაკავებული ჩვენს წინააღმდეგ ბოლო ერთი თვე არის. და არაზრო სხვაშორის მე პასუხი არ გამიცია და არც გუშინ არ ვაპირებდი საერთოდ შემემჩნია მისი იქ ყოფნა. ნუ თვითონ შეეცადა რა თქმა უნდა პროვოკაციის მოწყობას, რაზეც მიიღო პასუხი. რის შემდეგაც ჩემთვის მე სხვაშორის გავაგრძელე, იქ შევედი სამინისტროში. მე ვერც ვფიქრობდი, რომ პოლიციელებმა, რომლებმაც ეს ყველაფერი დაინახეს, ჩემს მიმართ ექნებოდათ პრეტენზები. მე შევედი სამინისტროს კანცელარიაში და იქ მოვითხოვე ჩემზე, რაც იყო წერილის გადმოცემა. და რამდენიმე წუთში პოლიციელების დიდი კონცენტრაცია შევნიშნე. ნუ მაინც და მაინც არ გამკვირვებია ხა პოლიციაში პოლიციელები იქნებიან, აბა ვინ უნდა იყოს, მაგრამ როდესაც მომმართეს თხოვნით, რომ ესე იგი ხელბორკილები უნდა დაგადოთო, იქ ცხადი გახდა რა სპექტაკლსაც ჰქონდა ადგილი. თუმცა მალევე გაირკვა რამდენადაც შემდგომ მოვიდნენ, არაფერი არ გარკვეულა, უბრალოდ ჩემი მეგობარი იმყოფებოდა იქ და როდესაც სადა რომ ფოტო გადაიღო ამ ასე ვთქვათ ხელბორკილებისთვის, რომელიც ხელზე დამადეს, შემდეგ მოვიდა იქ უბრალოდ ვიღაცა ცოტა უფრო გონიერი ოფიცერი, ვინც იყო და ნუ
მიხვდა ამდენს, რომ ეს არ იქნებოდა მათთვის სასურველი და ხელბორკილებიც მოხსნეს და თვითონ პოლიციის შენობაში კორექტულად ექცეოდნენ. რას უკავშირდება თქვენს წინააღმდეგ მსგავსი სახის ინციდენტები? იგივე აღნიშნეთ, რომ თავისუფალი თაობის წარმომადგენელი იმყოფებოდა, რომელიც აგრესიულობით გამოირჩეოდა თქვენს წინააღმდეგ. ზოგადად, თქვენს გააქტიურებას მოჰყვა მსგავსი ქმედებები? Политикур гаактивировал. Мне гахсот, თქვენ რომ ადგილობრივი არჩევნების შემდგომ მქონდა გარკვეული პაუზა და არავინ ჩემი პერსონით არ დაინტერესებულა. Როგორც კი ორი თვე არის ჩვენ დავიწყეთ საპროტესტო აქციები ხელისუფლების წინააღმდეგ, გავმართეთ ერთი აქცია ფინანსთა სამინისტროსთან და მეორე აქცია ბიძინა ივანიშვილის რეზიდენციასთან, ფსევდო ოპოზიციურმა და ფსევდო არასამთავრობო ორგანიზაციებმა დაიწყეს ჩვენი ლანძღვა. Თუ გადახედავთ გაზეთებში და სოციალურ ქსელებში, ვინ ლანძღავენ უკანასკნელი სიტყვებით, ნახავთ, რომ ეს არის სადღობელაშვილი, ეს არის ბურჯანაძის პარტია, ეს არის ინაშვილის პარტია. გაუგებარი არის, თუ ეს ხალხი მართლაც ოპოზიციონერები და არასამთავრობოები არიან, ჩვენ პრეტენზიები გვაქვს ხელისუფლებასთან და მათგან რატო ისმენთ პასუხებს. ჩვენ არასდროს მათ მისამართით არც წარსულში და არც მომავალში ვაპირებთ. Რა პრეტენზია გვაქვს? ჩვენ ვართ რეალური ოპოზიციური პარტია, პრეტენზიები გვაქვს მთავრობასთან. აქ ერთი ახსნა აქვს ხატიას, ვერ წინადადებას ვიტყვი ამ ყველაფერს, რომ რეალურ ოპოზიციას წარმოადგენს სწორედ ჩვენ თავისუფალი საქართველო და ჩვენი პარტნიორი პარტიები, ხოლო ის ძალები, რომელიც თავისთავად უწოდებენ ზოგი არასამთავრობოს და ზოგი ოპოზიციორს, იმართებიან კარგად ცნობილი უწყებიდან, რომელსაც კომუნისტების დროს ეწოდებოდა სუკი, წინა ხელისუფლების დროს ეწოდებოდა კუდი და ეხა ეწოდება სუსი. პროვოკაცია რამდენჯერმე ახსენეთ უკვე და საუბრობთ, რომ გებძვით ვიღაც. რამდენიმე ძალა დაასახლეთ კონკრეტულად და თქვით, რომ შესაძლოა იყოს იმ აქციიდან გამდნენ, რაც ყოფილი პრემიერის რეზიდენციასთან ჩატარდა. კონკრეტულად ვინ არის ის ძალა, რომელიც თქვენი აზრით თავისუფალ საქართველოს უპირისპირდება? რა თქმა უნდა, ეს არის სუსი, ანუ მთავრობა და მისი სპეცსამსახური სუსი. თქვენი თვით, რომ წინა ხელისუფლების დროს არსებობდა სოდი და კუდი და მაშინდელი ოპოზიცია დღევანდელი მთავრობა. და მაშინდელი ოპოზიცია ხატია შენ გახსოვს, რომ ამბობდა, დაპირებებს იძლეოდა, რომ სოდი და კუდი არის დანაშაულებრივი ორგანიზაცია, რომლებიც უნდა გაუქმდნენ და ზოგიერთი გასამართლეს. არათუ არ გაუქმებულა, გააერთიანეს ეს ერთ უწყებაში სუსში, მუშაობენ 90% იგივე კადრები, რომლებიც მუშაობდნენ წინა ხელისუფლების პირობებში და აკეთებდნენ იგივე საქმეს. ახლა სადღობელაშვილი ახსენეთ თქვენ, თუმცა სხვაც ბევრი არის ასეთი. როგორ გონიათ წინა ხელისუფლების დროს, დღეს რო სააკაშვილს აგინებს, წინა მთავრობის დროს ვის აგინებდა? სააკაშვილს აგინებდა, გონია? მაშინაც სუსის დაკვეთით, უნდა დავამთავრო ეს ფრაზა. მაშინაც სუსის დაკვეთით აგინებდა ბიძინა ივანიშვილს. აი როგორც დღეს გვაგინებს ჩვენ უკანასკნელი სიტყვებით, სააკაშვილის დავალებით, მაშინ ნახეთ მისი სტატიები, მაშინდელი ხო არ განადგურებულა, არა? უკანასკნელი სიტყვებით, როგორც პუტინის ყმას, ფსბ-ს, ჯაშუს, გასპრომის პროექტს, აი ასე აგინებდა ბიძინა ივანიშვილს და გულდასაწყვეტი არის ჩვენთვის, რომ იგივე მეთოდები, იგივე ადამიანები და იგივე ტრადიციები უკვე დღევანდელ მოსახლეობაში. ქვენი გააქტიურების შემდეგ მხოლოდ რამდენიმე აქცია გამართა, როგორც ჩვენც ცნობილი, თავისუფალმა საქართველომ. ეს გახდა მიზეზი ამ დაპირისპირების. რატომ შეიძლება ეს შინოდეს ამ ან აქცევდეს ხელისუფლება ყურადღებას თქვენს პარტიას და იგივე თქვენს პოლიტიკურ კოლეგებს, რომლებიც თქვენს პარტიაში გაერთიანდნენ? მადლობა ირაკლი, დიდი მადლობა. ლოგიკური კითხვა არის, მე არ მაქვს საკუთარ თავზე გადაჭარბებული წარმოდგენა და არ ვიტყვი, რომ თავისუფალი საქართველო დღეს არის ყველაზე რეიტინგული ძალა, მაგრამ ჩვენი და ჩვენ და ჩვენი პარტნიორები ვართ ერთადერთი რეალური ოპოზიცია. ის პოლიტიკური ძალები, რომელიც ხშირად ჩანან თქვენს ეკრანებზე, სხვა ეკრანებზე და ყველანაირად მთავრობა მათ ხელს უწყობთ, როგორ დაარეკლამოს, ესენი როგორც გითხარით, არიან ფსევდო ოპოზიცია. თქვენ თუ გინახიათ, აბა, რომ სხვა აი ეს ფსევდო ოპოზიციური პარტიები გამოდიოდნენ მთავრობის წინააღმდეგ. ისინი აკრიტიკებენ ხან პარლამენტის თავმჯდომარეს, ხან საპარლამენტო უმცირესობას, ხან ალასანიას, მაგრამ ყველა პრინციპულ საკითხში მხარს უჭერენ მთავრობას. და ჩვენ დავსვით ეს შეკითხვები, დაპირებები რო არ სრულდება, ეს რომელიმე კონკრეტული დეპუტატის და მინისტრის მოადგილის ბრალია, თუ ეს არის მთავრობის ხელმძღვანელის და უფრო კონკრეტულად თუ ვიტყვით, ბიძინა ივანიშვილის ბრალი. რა, ჩვენ არ ვიცით, რომ ირაკლი ღარიბაშვილი დღეს ნომინალურაძის კაბინეტში და დღე-დღეზე მოხსნიან. გადაწყვეტილებებს ხო ვიცით, რომ ვინ იღებს? დღეს ირაკლი ღარიბაშვილზე მეტი ძალაუფლება იქ ჯავახიშვილს აქვს. ერთადერთი მიზეზის გამო, რომ უშუალოდ დირექტივებს იღებს ბიძინა ივანიშვილისგან. დიდი მადლობა, ბატონო კახა. მე აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და გეტყვით, რომ თქვენ პარტიასა და ირაკლი გედენიძე შორის განვითარებულ პროცესებს ბუნებრივია დავაკვირდებით და მომავალშიც თუ იქნება ჟურნალისტების მიმართ რაიმე სახის ინციდენტი, თქვენც მოგიწოდებთ, რომ შემოგვიერთეთ და ერთად დავუმოთ ძალადობა მედიის წარმომადგენლებს.